240,000 ლარი ახალი წლის შესახვედრად სახელმწიფოს ხარჯერას იხარჯებოდა წლების განმავლობაში დაცვის სპეციალური სამსახურის ბიუჯეტი. პროკურატურის დახმარებით მიღებული დოკუმენტებით ირკვევა, რომ სამსახურისთვის გამოყოფილი სახსრების მნიშვნელოვანი ნაწილი პრეზიდენტისა და მისი გარემოცვის გართობა დასვენებას ხმარდებოდა. ინფორმაცია ამის შესახებ მედიას უმრავლესობის ლიდერმა დავით საგანელიძემ და პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ირინა იმერლიშვილმა პარლამენტში გამართულ ბრიფინგზე მიაწოდეს. იმერლიშვილმა ბრიფინგზე პარლამენტის ყოფილი და მოქმედი წევრებიც დაასახელა და კონკრეტული ციფრები წარადგინა. სხვადასხვა ძვირადღირებული საჩუქრების გარდა, როგორც აღმოჩნდა, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანხები ცხოვრების საყიდლათაც იხარჯებოდა. ძალიან სასაცილო, ასე ვთქვათ, კომიკური თანხა, რომელიც პრეზიდენტმა და ქალაქის მერმა ერთად საკმაოდ ძვირადღირებულ ავსტრიულ ყურადღზე დახარჯეს გასახდომი პროცედურები, რომელიც 115,000 ლარს აღწევს მათი ღირებულება. ცხვრები ყავთ ნაყიდი 47,950 ლარად და გარიგებული მოსახლეობისათვის და ასე შემდეგ. ასეთი ხარჯები აღარ მთავრდება. აი ამიტომ არ უნდა დაცვის სპეციალური სამსახურის გადატანა და ამ ყველაფრის გამოაშკარავება, რაზეც ჩვენ დღეს საუბრობთ.